გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. პენტაგონი ირანს სირიის არმიის წვრთნაში ადანაშაულებს. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის განცხადებით ტეირანი ასადის ერთგულ მეომრებს ამზადებს და იარაღით ამარაგებს. პენტაგონში გამართულ პრესკონფერენციაზე ტეირანის ბირთვულ პროგრამასა და ისრაელ-ირანის დაპირისპირების თემაზე ისაუბრეს. ტეირანი დამასკოს იარაღით ამარაგებს. ირანის რევოლუციის დარაჯები კი სუნიტი მებრძოლების წინააღმდეგ ალავიტ მებრძოლებს წვრთნიან. ამძიმე ბრალდების შესახებ პენტაგონის შეფა ჟურნალისტებთან ისაუბრა. ლეონ პანეტას თქმით, რეგიონში ირანის მზარდი ინტერესი სიტუაციის გაუარესებაა. სრულიად ნათელია, რომ ირანი დიდ როლს თამაშობს სირიის კრიზისში. აშკარა, რომ ასადის რეჟიმის მხარდასაჭერად ირანის რევოლუციის დარაჯები სირიის სამთავრობო ჯარებს წვრთნიან. ეს ბუნებრივია, ჩვენ შეშფოთებას იწვევს. ლეონ პანეტამ ბრიფინგზე ისრაელ-ირანის შესაძლო დაპირისპირებაზეც ისაუბრა. თავდაცვის მდივნის განცხადებით ტეირანის ბირთვულ ობიექტებზე სამხედრო დარტყმა თელავივს ჯერ არ გადაუწყვეტია. I don't believe they made a decision. არმჯერა რომ ახლა ისრაელი ირანს თავს დაესხმება, რა თქმა უნდა, ისრაელის სუვერენული სახელმწიფოა და თელავივში საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ ისინი ირანს არ დაარტყამენ. რეალობა ისაა, რომ მოლაპარაკების რესურსი კიდევ არსებობს. ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების უფროსის გენერალ მარტინ დემფსის ვარაუდით, ისრაელს ირანის ბირთვული პოტენციალის სრული განადგურება არ შეუძლია. შეიძლება მე ყველაფერი არ ვიცოდე მათი სამხედრო ძალის შესახებ, მაგრამ იმ ინფორმაციით რაც მაქვს, ისრაელს ირანის ბირთვული ამბიციების მხოლოდ დაყოვნება შეუძლია და არა განადგურება. პენტაგონის განცხადებამდე ერთი დღით ადრე ისრაელის მთავრობაში საკადრო ცვლილება მოხდა. ისრაელის თავდაცვის მინისტრად ავიდი ჩტერი დანიშნეს, რომელიც დარწმუნებულია, რომ თეირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის შემთხვევაში ისრაელი მარტო არ უნდა დარჩეს. კაიროს ჰუმანიტარული დახმარების ჯგუფის ხელმძღვანელი დამასკოში ჩავიდა. ვალერია ამოსი ასადის ხელისუფლების პრემიერ-მინისტრსა და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდა. კაიროს სირიის მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების გაზრდას აპირებს. მშვიდობიანი მოქალაქეების მდგომარეობა განსაკუთრებით ერთი თვის წინ დამძიმდა, როდესაც სირიის უდიდეს ქალაქ ალეპოში სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყო. კაიროს მონაცემებით სირიიდან დევნილთა რაოდენობა 157000 გადააჭარბა. ომი გამოვუცხადოთ იაპონიას. ასეთი რადიკალური მოწოდება დღეს პეკინში საპროტესტო აქციაზე გაისმა. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების 67 წლისთავზე ჩინელებმა იაპონიასთან ტერიტორიული დავა გაიხსენეს. ერთდროულად ორი საპროტესტო დემონსტრაცია იაპონიის წინააღმდეგ. ძირს იაპონური მილიტარიზმი. ამლოზონგით პეკინსა და ტაიპეიში ტოკიოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა. იაპონიასთან სადაო დიაოის კუნძულების დაცვის ფედერაციამ პეკინში გამართულ აქციაზე ტოკიოს წინააღმდეგ ომი მოითხოვა. ჩინეთის რიუკიუს და დიაოის კუნძულების ოკუპაციის შემდეგ იაპონიას ახლა აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიების მიტაცება სურს. იაპონია მონსტრი, ეშმაკი და მხეცი, ამიტომაც უნდა გავანადგუროთ. ამით ჩინელებს დავიცავთ. მოუწოდებთ ჩვენს ხელისუფლებას იაპონიას ომი გამოუცხადოს. დავიბრუნოთ კუნძულები, გავამათრახოთ მოღალატეები და გავაუქმოთ ჩინეთ-იაპონიის ხელშეკრულება აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვის შესახებ. უფრო რბილი განცხადებები გაკეთდა ტაივანში. როიტერის ინფორმაციით, იაპონიის წარმომადგენლობასთან შეკრებილი 100 მომიტინგე სადავო კუნძულების ტაივანისთვის გადაცემას ითხოვს. სამწუხაროდ ძალიან სუსტი მთავრობა ყავს. აქციის გარდა სხვა აღარაფერი დაგვჩენია. ჩვენი ჯგუფი ძალიან პატარაა, მაგრამ გვინდა ხმამაღლა ვთქვათ, რომ თუ ჩვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, ტაივანი გაქრება. იაპონურად სენკაკუს, ჩინურად კი დიაოის დაუსახლებელ კუნძულებზე ნავთობისა და გაზის დიდი მარაგია. გარშემო ზღვა კი თევზით ამდიდარი. სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც გასულდა იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტოკიო კერძო მესაკუთრისგან კუნძულების შესყიდვას აპირებს. 2008 წელს იაპონია და ჩინეთი შედავდნენ, რომ სადაო ტერიტორიაზე გაზის ჭაბურღილებს ერთობლივად აითვისებდნენ, მაგრამ მოლაპარაკება 2000 წელს ჩაიშალა. იაპონიამ ჩინეთი გაზის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. მორიგი აფეთქება დამასკოში. გაეროს დამკვირვებელთა სასტუმროსთან საწვავ მზიდი მანქანა აფეთქდა. დაჭრილია 3 ადამიანი. მომხდარი დაგმო სირიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ. დამასკო გაეროს ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს. ეს ტერორიზმია და უნდა შევაჩეროთ. საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებს უნდა ებრძოდეს. ტერორიზმის წინააღმდეგ უნდა გავერთიანდეთ.
იაპონიის სანაპირო დაცვამ ჩინეთის ხუთი მოქალაქე დააკავა ჰონგ-კონგიდან გამოსული მეთევზეთა გემებით ათეულობით ჩინელი აქტივისტი დაუსახლებელ კუნძულ სენკაკუზე მოხვედრას ცდილობდა. ჩინური გემები იაპონიის სანაპირო კატარღებმა სადავო კუნძულების სიახლოვეს დააკავეს. ჩინეთსა და ჰონგ-კონგს დიპლომატიური არხებით მიუწოდეთ ჩვენი პროტესტი. პრემიერ-მინისტრის ბრძანებით სიტუაციას ვაკვირდებით. მინისტრები კოორდინირებულად მოქმედებენ. ზომებს მხოლოდ იაპონიის კანონების მიხედვით მივიღებთ. სამხრეთ კორეის პრეზიდენტი იაპონიის მთავრობას ეგრეთ წოდებულ კომფორტის ქალების საქმესთან დაკავშირებით რეაგირებას თხოვს. სეული ტოკიოსგან ბოდიშს და კომპენსაციას ელის ამ მოთხოვნით დღეს საპროტესტო აქციაც გაიმართა. საქმე ეხება მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ძალადობას. კორეელების მტკიცებით 200,000 კორეელი ქალი იაპონელმა სამხედროებმა საროსკიპოებში ძალით წაიყვანეს. თუ იაპონია ბოდის მოიხდის და ზარალს არ გვინაზღაურებს, ჩვენ მორალურად აღარ დავიტანჯებით. იმედია, ჩვენი მთავრობა იაპონიისგან კომპენსაციას მოითხოვს. აფეთქებების სერია ავღანეთში კამიკაძე ტერორისტების სამიზნე ქალაქ ზარანის ბაზარი და ცენტრალური საავადმყოფო გახდა. დაღუპულია 38 და დაჭრილია 100-მდე ადამიანი. დაღუპულებს შორის ქალები და ბავშვებიც არიან. ორი აფეთქება მოხდა ქალაქის საავადმყოფოსთანაც, რომელსაც ასევე უდანაშაულო მოქალაქეების მსხვერპლი მოჰყვა. გუშინ აფეთქება მოხდა კუნდუზის რეგიონში, სადაც ტერორისტების სამიზნე ასევე ქალაქის ბაზარი იყო. დაიღუპა 10 და დაშავდა 28 ადამიანი. გაეროს 6 თვის მონაცემებით იანვრიდან ივნისის ჩათვლით აფეთქებებს 1150 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. პოლიციამ ორი ავტომობილი გააჩერა, რომელსაც დიდი რაოდენობით ხელყუმბარები, ასაფეთქებელი მოწყობილობები და სხვა საბრძოლო მასალები გადაჰქონდა. ტერორისტებმა პოლიციას ცეცხლი გაუხსნეს. ხან მოკლეს სროლის შედეგად ტერორისტები გავანადგურეთ. დასავლეთ იაპონიაში თავსმა წვიმა მწყალდიდობა გამოიწვია, რასაც ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, ხოლო ორი დაკარგულად ითვლება. გამთენიისას დაწყებულ შტორმს ძლიერი ქარიც მოყვა. კიოტოს პრეფექტურაში მოხუცი ცოლქმრის სახლი მეწვერში მოყვა. მაშველები დაკარგულები ძებნას ამდონდე განაგზობენ. წყალდიდობის შედეგად კანსაის პრეფექტურაში 3500-ზე მეტი სახლი დაიტბორა. ადგილობრივების ცნობით ასეთი წვიმა ბოლო წლების განმავლობაში არ ყოფილა. ძლიერი წვიმის ხმა გავიგეთ და გარეთ გამოვედით. დავინახეთ, რომ აზვირთებულ მდინარეს ყველაფერი დაეტბორა. საშიშროების გამო სახლიდან გავიქეცი. მახსოვს 50 წლის წინ იყო მსგავსი წვიმა, რომელმაც მინდვრები დატბორა, მაგრამ ახლანდელი წვიმა უფრო ძლიერი იყო. სოფელში წყლის დონემ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. $50 მილიარდი ბრაზილიურ ეკონომიკაში მთავრობა ახალ ინვესტიციებს გეგმავს. $50 მილიარდი 5 წელზე უნდა გადანაწილდეს პირველ ეტაპზე. ბიუჯეტში 14000 კილო მეტრიანი რკინიგზისა და გზების პრივატიზაციის ხარჯზე შევა. ეკონომიკური სტიმულირების ახალი პაკეტის განხილვას ბრაზილიის პრეზიდენტი ქვეყნის წამყვან ბიზნესმენებთან აპირებს. ანალოგიურმა საინვესტიციო ინიციატივამ ბრაზილიის ეკონომიკას შარშან სერიოზული სტიმული მისცა. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით ბრაზილიამ გაუსრო დიდ ბრიტანეთს და მსოფლიოს მეექვსე ეკონომიკა გახდა. თამბაქოს საწინააღმდეგო უპრეცედენტო კანონი ავსტრალიაში ამერიდან სიგარეტი მწარმოებლის სახელისა და ლოგოს გარეშე გაიყიდება. სასამართლომ დააკმაყოფილა ავსტრალიის მთავრობის ინიციატივა, რაც კომპანიებს აიძულებს სიგარეტი ერთნაირ მწვანე კოლოფებში გაყიდონ, თუმცა შეფუთვაზე რჩება ნიკოტინის მავნეობის შესახებ ინფორმაცია. თამბაქოს მწარმოებელთა წინააღმდეგობის მიუხედავად ახალი კანონი ძალაში დეკემბრიდან შედის. This is a victory for all. თამბაქოს შეფუთვის ერთფეროვნების შესახებ კანონის მიღება ყველა იმ ოჯახის გამარჯვებაა, ვისაც ახლობელი ადამიანი თამბაქოს მოხმარებით გამოწეული დაავადებით გარდაეცვალა. კარგი გადაწყვეტილებაა. არ ამგონია ამ კანონმა თამბაქოს მწარმოებლების მოგება შეამციროს, როგორც ეს გონიათ. წეველი თამბაქოს მაინც იყიდის, მიუხედავად იმისა, თუ რა ფერისაა შეფუთვა და რა წარწერაა მასზე.